მოგესალმებით. დღეს 4 შაბათია და Prime Show ტელეკომპანია იმედის ეთერშია. 26 ოქტომბერს საქართველოს პარლამენტის არჩევნები გაიმართება. ცვლილებების თანახმად არჩევნები ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენებით ჩატარდება. საარჩევნო პროცესებში მოქალაქეების ჩართულობა დემოკრატიული განვითარების განუყოფელი ნაწილია. ამიტომაც საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისია სიახლეების შესახებ ინფორმირების ფართომასშტაბიან კამპანიას ახორციელებს. Prime Show, რა თქმა უნდა, უერთდება კამპანიას. დღევანდელი გადაცემით ჩვენს მაყურებლამდე ყველა იმ საჭირო ინფორმაციას მივიტანთ, რომელიც თითოეულმა მოქალაქემ კენჭისხრის პროცესში მონაწილეობისას უნდა იცოდეს. ყველას მოგესალმებით. მადლობა რომ ჩვენი სტუმრები ხართ. გიორგი კალანდარიშვილი, CSKO-ს თავმჯდომარე არის ჩვენი სტუმარი და რა სიახლეა? აი თვალსაჩინოებისთვის კიდე უფრო აი მარტივი ენით რო აგვიხსნათ და რაც მთავარია, რამდენად არის ყველაფერი დაზღვეული იმით, რომ არ მოხდეს ტექნიკური გაუმართაობა, რამაც შეიძლება ამ შემთხვევაში ფატალურ შედეგებამდე მიგვიყვანოს. საღამოშვიდობის ნოე, მოგესალმებით ყველას, ამპანებს დამწე საზოგადოებას, რა თქმა უნდა, ჩვენს მაყურებელს. თქვენის ნებართვით პირველ რიგში ვისარგებლებ შემთხვევით და განმარტავ თვითონ ტერმინს ელექტრონული არჩევნები. ევროპული სტანდარტების მიხედვით ელექტრონული არის არჩევნები, როდესაც ამომრჩევლის რეგისტრაციის, იგივე ვერიფიკაციის, ხმის მიცემის, ხმების დათვლის ან შედეგების გადაცემის ნაწილში რომელიმე კომპონენტი გამოიყენება, რომელიმე ტექნოლოგიური საშუალება, მათ შორის ინტერნეტი. და მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ შემთხვევაში ინტერნეტის გამოყენებას არც ხმების დათვლის, არც რეგისტრაციის ნაწილში არ იქნება გამოყენება. იქნა გამომდინარე, რომ საერთაშორისო პრაქტიკის ანალიზით, შესაბამისი პოლიტიკური გადაწყვეტილებით, რომელიც საკანონმდებლო ორგანოში იყო, მოხსნილი არის ის რიგი მოწყალადობა კიბერ საფრთხეებთან მიმართებაში, რომელიც შესაძლოა ინტერნეტის გამოყენება სამ პროცესში ქონდეს. აქედან გამომდინარე, როდესაც საუბრობთ ქართულ არჩევნებში ტექნოლოგიების გამოყენებაზე, რა თქმა უნდა, ის გარკვეულწილად ელექტრონული არის, უფრო მეტიც საქართველოს პროგრესული არის სხვა ქვეყნებთან მიმართებაში ამ ტექნოლოგიების გამოყენებაში, იმ თვალსაზრისით, რომ ამომრჩეველთა რეგისტრაციის, ხმის მიცემის და შედეგების გადაცემის ნაწილში სამ კომპონენტში გვექნება ტექნოლოგიების გამოყენება, რაც განსხვავებით სხვა ქვეყნებისაგან, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვნად პროგრესული და წინგადადგმული ნაბიჯი არის. რაც შეეხება თვითონ თავად მათ გამოყენებას, პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ის, რომ 2018 წლიდან ჩვენი ინსტიტუცია ახორციელებდა ტესტირებას, პილოტირებას სხვადასხვა ტექნოლოგიური საშუალებების, რომელმაც დღეს ეტაპობრივად ნაბიჯ-ნაბიჯ მიგვიყვანა იქამდე, რომ რა სახითაც დღეს ეს ტექნოლოგიური საშუალებები თქვენთან სტუდიაში არის წარმოდგენილი, საკანონმდებლო ორგანოში ყოფილიყო დაკანონებული და ყოფილიყო შემდგომ პრაქტიკაში გამოყენებული, რისი შესაძლებლობაც ეროვნული მასშტაბით პირველად ჩვენს ამომრჩეველს ექნება მიმდინარე წლის 26 ოქტომბერს, როდესაც ქვეყანაში გამართება მორიგი საპარლამენტო არჩევნები. დიდი მადლობა, ქალბატონ ნათია იოსელიანი, CSKO-ს პრესპიკერი. საარჩევნო ადმინისტრაცია დადგა იმ გამოწვევის წინაშე, რომ ბევრად უფრო ადრე მოხდეს ამომრჩეველთა ინფორმირება და ჩვენ 26 ოქტომბრის არჩევნებამდე წელიწად ნახევრით ადრე დავიწყეთ მასშტაბური საინფორმაციო კამპანია. ჩვენ დავიწყეთ სიმბოლურად საქართველოს საკანონმდებლო ორგანოდან, ეს შემდეგ იყო თბილისის საკრებულო და იმ დღიდან დღემდე ჩვენ არაერთ შეხვედრას ვატარებთ და დავიწყეთ ელექტრონული ტექნოლოგიების დემონსტრაციები საქართველოს მასშტაბით ყველა მუნიციპალიტეტში. ჩვენი წარმომადგენლების ნახვა შეიძლება ისეთ ხალხმრავალ ადგილებზე, როგორიც არის მეტროსადგურები, იუსტიციის სახლები, შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოები, უმაღლეს სასწავლებლები, სავაჭრო ცენტრები, ფეხბურთის მოედნები, ასევე საჯარო უწყებები და ბიზნეს კორპორაციები. ჩვენ მართ ყველგან, სადაც არის ასეთი დიდი ხალხმრავლობა, ხვდებით ამომრჩეველს და ვაძლევთ იმის შესაძლებლობას, რომ არა მხოლოდ მოისმინოს სიახლეები მომავალ არჩევნებთან დაკავშირებით, არამედ თავად ნახონ და გამოცადონ, როგორ მუშაობს ჩვენი ელექტრონული ტექნოლოგია. რასაც დღეს ჩვენ გავაკეთებთ. დიახ, ჩვენ ვაგრძელებთ ინფორმირების კამპანიას. მინდა გითხრათ, რომ ინფორმირების კამპანია კიდევ უფრო მასშტაბური იქნება არჩევნების პერიოდში და აქვე მინდა დავაანონსო და ამომრჩევლებს მოვუწოდო და ვუთხრა, რომ ივლისის შუარიცხვებიდან აგვისტოს ჩათვლის პერიოდში საარჩევნო ადმინისტრაცია გეგმავს ეროვნული მასშტაბის იმიტირებულ კენჭისყრას.
მთელი საქართველოს მასშტაბით 73-ვე საოლქოს არჩევნო კომისიაში ჩვენ მოვაწყობთ იმიტირებულ საუბნოს არჩევნო კომისიებს, გავაკეთებთ ელექტრონულ რეგისტრაციას და ყველა ამ მრჩეველს, რომელსაც ექნება სურვილი, რომ მიიღოს აღნიშნულ იმიტირებულ კენჭისხეში მონაწილეობა, შეეძლება მივიდეს კონკრეტულ ოლქში, კონკრეტულ მისთვის სასურველ დროს და ნაბიჯ-ნაბიჯ გაიაროს და ნახოს, როგორ მუშაობს ვერიფიკაციის აპარატი, ანუ ელექტრონული რეგისტრაციის აპარატი და როგორ მუშაობს ელექტრონული ხმის მიცემისა და დათვლის აპარატები. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია საზღვარგარეთ ყოფი ამ მრჩევლები, რა თქმა უნდა, ჩვენ სამოქმედო გეგმაში გვაქვს გაწერილი ინფორმირების კამპანია ძალიან მასშტაბური ჩვენი მოქალაქეებისთვის, რომელიც საზღვარგარეთ იმყოფებიან. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ისიც, რომ ჩვენ გამოვიყენებთ ჩვენ ხელთ არსებულ ყველა ბერკეც იმისათვის, რომ მათ ჰქონდეთ ყველა ის ინფორმაცია, რაც მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ისინი დარეგისტრირდნენ, ანუ ჰქონდეთ საარჩევნო რეგისტრაცია საზღვარგარეთ და შეძლონ არჩევნებში მონაწილეობას. რაც შეეხება ეთნიკური უმცირესობები და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები, საკმაოდ ფართო თემაა, თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ საარჩევნო ადმინისტრაციისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ყველა ამ მრჩევლისთვის იყოს შექმნილი პირობა იმისა, რომ მათთვის შესაძლებელი საარჩევნო გარემო იყოს შექმნილი. სწორედ ამიტომ ჩვენ მათ ვთავაზობთ არაერთ სერვის, მაგალითად ჩვენი ვებგვერდი არის სრულად ადაპტირებული და მაგალითად უსინათლო ამ მრჩევლებს დამოუკიდებლად შეუძლიათ ჩვენს ვებგვერდზე გადაამოწმონ, არიან თუ არა ისინი ამ მრჩევლთა ერთიან სიაში და ასევე მათ შეუძლიათ, რომ ნახონ ის საარჩევნო უბანი, სადაც ისინი მისცემენ ხმას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენს მიერ შექმნილი ყველა ვიდეო რგოლი არის სურდო თარგმანის თანხლებით, ყველა ბრიფინგი, რომელიც არჩევნების პერიოდში გადაიცემა, ასევე სურდო თარგმანის მეშვეობით გადაიცემა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ კენჭისყრის დღეს უსინათლო ამ მრჩევლებს დახვდებათ სპეციალური ჩარჩო ფორმები, რომლის საშუალებითაც ისინი მიიღებენ დამოუკიდებლად ნაწილეობას კენჭისყრაში, რომ შეავსონ დამოუკიდებლად ბიულეტენი. მცირე მხედველი ამ მომჩევლებისთვის გვექნება შეთავაზებული გამადიდებელი ლინზები. რაც შეეხება ეტლის მოსარგებლე ამ მომჩევლებს, ექნებათ იმის შესაძლებლობა, რომ ჩვენთან მომართვის შემდეგ თავად აირჩიონ ის საოლქო საარჩევნო კომისიის ადაპტირებული უბანი, სადაც უნდათ რომ მიიღონ მონაწილეობა, და ჩვენ ამ ადაპტირებულ უბანზე მათ შევთავაზებთ სპეციალურ ხმისმიცემის კაბინას. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე, რომ ყრუ და უსინათლო ამ მომჩევლებისთვისაც იქნება გამოკრული ყველა საარჩევნო უბანზე ხმის მიცემის პოსტერი და გვაქვს სიახლე. ეს პოსტერი იქნება QR კოდით, ასე ვთქვათ, აღჭურვილი და ამ QR კოდის გამოყენებით შეეძლებათ როგორც ჟესტურ ენაზე მიიღონ ინფორმაცია ხმის მიცემის პროცედურასთან დაკავშირებით, ასევე მათ ექნებათ შესაძლებლობა, რომ აუდიო ფორმატში მოისმინონ უსინათლო ამ მომჩევლებმა აღნიშნული ხმის მიცემის ინსტრუქცია. ტექნიკურ უმცირესობებს ობებსაც ვიტყვი და ძალიან აღარ შეგაწყენთ თავს, ყველა კენჭისყრის დღეს საჭირო დოკუმენტაცია იქნება ნათარგმნი სომხურ და აზერბაიჯანულ ენებზე, ასევე ხდება მათი სწავლება მათთვის გასაგებენაზე. ქალბატონ ეკა ცაბაშვილს მინდა ვკითხო, რა დაცვითი მექანიზმებია აი ამ ელექტრონული არჩევნების დროს, რომელიც განაპირობებს ანონიმურობა დაცული იქნას მოსახლეობის ადამიანის, ვინც მივა საარჩევნო ყუთთან? ხმის ფარულობასთან დაკავშირებით მნიშვნელოვანია, რომ ეს ახალი ტიპის ბიულეტენები მოთავსებული არის სპეციალურ ჩარჩო ფორმაში და როდესაც ამომრჩეველი ხმის მიცემის კაბინაში აკეთებს არჩევანს, ეს ბიულეტენი თავსდება ამ ჩარჩო ფორმაში და ხმის მიცემა შესაბამისად ფარულია და დაცულია მისი ხმა. რაც შეეხება ბიულეტენის საარჩევნო ყუთში თავსებას, საარჩევნო ადმინისტრაციამ მიიღო შესაბამისი სამართლებრივი გადაწყვეტილება და ეს არასამთავრობო ორგანიზაციების რეკომენდაციაც იყო, რომ ბიულეტენის ყუთში მოთავსებისას იმგვარად უნდა იყოს ამობრუნებული, რომ წარწერებიანი ნაწილი იყოს ქვედა მხარეს და დაცული იყოს მისი ხმა და ფარულობა არ დაირღვეს და შესაბამისად ამომრჩეველი საარჩევნო ყუთში ბიულეტენს ამგვარად ათავსებს. რაც შეეხება საარჩევნო პროცესს,
პროცედურებს, საარჩევნო პროცედურები და მნიშვნელოვანი სიახლე რაც გვაქვს, ეს არის ელექტრონული რეგისტრაციის პროცედურა, ადრე თუ ამომრჩეველი სამაგიდე სიაში აწერდა ხელს, ამ შემთხვევაში რეგისტრაცია ხორციელდება ელექტრონულად, ID ბარათის მეშვეობით და ასევე პასპორტის თუ ექნება ამომრჩეველს პასპორტი, პირადი ნომრის ხელით შეყვანის შემთხვევაშიც იდენტურად ამოიბეჭდება მის შესახებ ინფორმაცია და ეს მნიშვნელოვანი სიახლეა ამ პროცესმა დააჩქარა რეგისტრაციის პროცედურა და ამ ეს ვერიფიკაციის აპარატები ერთმანეთში არის სინქრონიზებული და კენჭისყრის დღეს ამომრჩეველს აქვს შესაძლებლობა რომ ნებისმიერ თავისუფალ რეგისტრატორთან მიიღოს მივიდეს და გაიაროს რეგისტრაცია. აი ეს თითებზე რაღაცების წასმა იქნება რა თქმა უნდა, როდესაც მარკირების პროცედურა დარჩა ამ პროცესში და როდესაც მოხდება ამომრჩევლის იდენტიფიცირება და დადასტურდება უნდა ამოიბეჭდოს შესაბამისი ქვითარი, ამომრჩეველი გადის მარკირების პროცედურას. დიდი მადლობა. ლევან დევიძე, ტექნოლოგიების ლოჯისტიკის მენეჯერი, მოგესალმებით, ბატონო ლევან. ესე იგი, როდესაც საუბრობთ ელექტრონულ მოწყობილობებზე, არის იმის, ასე ვთქვათ, შანსი, რომ აპარატი გამოვიდეს მწყობრიდან. აი, მაგ შემთხვევაში რა ხდება? და ასევე თუ საჭიროებს ელექტრონული აპარატი სპეციალურ შენახვის პირობებს. ძალიან კარგი იქნება პირველ რიგში თუ მე მოვიხმობ პრაქტიკულ მაგალითს, როდესაც პილოტებზე იყო საუბარი, ძალიან მასშტაბური პილოტები განხორციელდა 2023 წელს ჩვენ ქვეყანაში და რაიმე სახის არსებითი ტექნიკური პრობლემა ელექტრონულ მოწყობილობებთან მიმართებაში არ გამოკვეთილა, ანუ გამართულად იმუშავა ელექტრონულმა მოწყობილობებმა. და ალბათ სხვადასხვა ქვეყნებშიც აპრობირებული არის და ალბათ არის ესეთი მსგავსი შემთხვევები და გამოცდილებაც არსებობს. და რა თქმა უნდა, ნუ პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის პრაქტიკული გამოცდილებით დაიწყე და საარჩევნო ადმინისტრაცია მუდმივ რეჟიმში ეცნობა იმ საუკეთესო საერთაშორისო კარგ პრაქტიკას, ზოგადად ელექტრონული ტექნოლოგიების საარჩევნო პროცესში გამოყენების და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უნებრივია ჭირდება ელექტრონულ მოწყობილობებს შენახვის შესაბამისი პირობები. რისი, ასე ვთქვათ, მომზადებაც მიმდინარეობს დღესაც. ეწყობა თანამედროვე პირობების, ასე ვთქვათ, სასაწყობო ინფრასტრუქტურა, სადაც განხორციელდება აღნიშნული აპარატების შენახვა. შენახვის და განაწილების შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანია ამ აპარატების, ასე ვთქვათ, უსაფრთხო ტრანსპორტირება საარჩევნო უბნებზე და ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ აპარატების სწორი ექსპლუატაცია და მომზადება იმისთვის, რომ მომზადდეს საარჩევნო პროცესისთვის და ამავე დროს თვითონ ის ადამიანები, ვინც უშუალოდ ამ აპარატებთან მუშაობენ, ასე ვთქვათ, სწორად მოახდინონ მათი გამოყენება საარჩევნო მიზნებისთვის. მინდა გითხრათ, რომ ყველა ამ სამივე კომპონენტში ძალიან მნიშვნელოვანია ბუნებრივია საერთაშორისო გამოცდილება, ძალიან მნიშვნელოვანია ის გამოცდილება, რაც ჩვენ დაგვიგროვდა პილოტების, ასე ვთქვათ, განხორციელების პროცესში და ბუნებრივია ყველა იმ შესაძლო რისკს, რაც შეიძლება არსებობდეს, ბუნებრივია ყველა ეს რისკი არის დაზღვეული და ჩვენ, ასე ვთქვათ, მაქსიმალურად შევეცდებით უზრუნველყოთ და უზრუნველყავით და დარწმუნებული ვარ, უზრუნველყოფთ მოახლოებით 26 ოქტომბრის არჩევნებს ელექტრონული მოწყობილობებით, შესაბამისი, ასე ვთქვათ, ტექნიკური ხარდაჭერითაც თუ ამის საჭიროება იქნება. დიდი მადლობა. მარიკა ბაკურაძესთან მაქვს ასეთი კითხვა. რამდენად აქტიური ამომრჩეველი ხარ? მოგესალმებით, გამარჯობა. ძალიან მნიშვნელოვანია მართლა ასეთი გადაცემის გაკეთება ჩემი აზრით, იმიტომ რომ მაყურებელი როდესაც ტელევიზიიდან იგებს ამბავს, მოგეხსენებათ, რომ რაც უფრო მათ ენაზე იქნება ამბავი მოყოლილი და მით უფრო რომ პრაქტიკულად იქნება ნაჩვენები ყველაფერი, ალბათ უფრო გაამარტივებს იმ საერთო აღქმას, რისი შიშიც გვაქვს. ნინო მახსენა წეღანა ის თითზე რომ გვეკეთებ ხომ მარკირებას, გახსოვთ ალბათ როგორი აგრესია და წინააღმდეგობა გამოიწვია თავიდან ამ მარკირების არსებობა იყო ხალხის მხრიდან უნდობლობა და მთელი ტალღა გადავიარეთ სანამ შევეგუეთ ამას. ახლა ეს მეორე ახალი ეტაპია და მით უფრო რომ უფროსი ასაკის ადამიანები, ვისაც ასე თუ ისე ტექნიკასთან ადაპტირება შედარებით ნაკლებად აქვს ვიდრე ახალგაზრდებს, რაღაცებს ალბათ იქნება ძალიან ბევრი შეკითხვა და ამიტომ გონია რომ ასეთი ტიპის გადაცემა გარდა ოფიციალურად მიწოდებული ინფორმაციის, აი ასე სახალხოთ განსჯილი თემები ძალიან მნიშვნელოვანია და მადლობა თქვენ რომ ეს წამოწიეთ წინ. ანრი, რაც შეეხება შეკითხვას, კი ყოველთვის დავდივარ სულ
სრულწლოვნებიდან დღემდე არჩევნებზე და რაც უფრო ახლა ეს სოციალური ქსელი აქტუალური გახდა, მეც ვცდილობ რომ მოუწოდო ყველას, რომ ეს სამოქალაქო პასუხისმგებლობის გააზრება და გაცნობიერება არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი ერთი ხმის საკითხი ამერიკან ბატონო კარგად იცით მოგეხსენებათ ლეგენდების და მითების შექმნა, ხო? ერთი ხმის ამბავზე არის არაერთი ისტორია შექმნილი და მე ვფიქრობ რომ ჩვენც ალბათ უნდა ვიცოდეთ რომ მართლა ერთი ხმა რამდენად არის გადამწყვეტი, ერთი ამომრჩეველი, ერთი ხმა. ბატონო ნუგზარ, თქვენ რამდენად მოგწონთ აი ეს სიახლეები? მე რა ვიცი, მე სიმართლე გითხრათ, მოლოცვის ხასიათზე დავდექი. და იმის მერე რაც გავიგონე. და ულოცავ საქართველოს ამომრჩეველს, საარჩევნო კომისიას, მის მუშაკებს, მის თავმჯდომარეს, რომ საქართველოში დროულად ასე უცებ მოხდა აი ამ სიმძლავრის შემოტანა, საარჩევნო ახალი ელექტრონული სიმძლავრის შემოტანა, რაც არის უმნიშვნელოვანეს. ანუ ეს არის ფაქტი, რომელიც ხას უსვამს იმას, რომ საქართველო სამყაროში არავის არაფერში არ ჩამორჩა. ეს იდეოლოგიის დონეზე. ეხლა რა შეეხება აი ზოგიერთ წუხილს, რაც მოყვა ამ სიახლეს. ეს სიახლე, რა თქმა უნდა, მაგრამ ამავე დროს ეს არის სიახლე, რომელიც ცხოვრებას ამარტივებს. დღეს გვიკვირს ეს ამბავი, თორე გავა 5-10 წელიწადი, ეს არაფერი არ იქნება. ეს იქნება ისეთივე ჩვეულებრივი ამბავი, როგორიც არის იგივე მობილური ტელეფონი. მაგრამ ამაზე შეჩვევა გვჭირდება და რატომ გვჭირდება შეჩვევა? უნდა ითქვას, რომ გაჟეჟილს გატეხილი ჯობია, ხომ გაგიგონიათ? იცით, მე ჩემი გამოცდილებით, იმიტომ რომ მე ჩემი საქმით და ჩემი პროგრამებით, ენობრივი პროგრამებით საქმე მაქვს ელექტრონიკასთან, ინტერნეტთან და უახლეს ტექნოლოგიასთან. და ჩემი გამოცდილება მეუბნება, რომ ახალი ტექნოლოგიის მოსახმარად ჩვენი ხალხი ძალიან დიდი რაოდენობა მზად არ არის. აი, არ ვიცი, არაწყინება, მე მგონი არავის, რომ ძალიან ბევრი კლიენტი, ასე ვთქვათ, ვერ არჩევს მაგალითად რეგისტრაციას ავტორიზაციისგან. არის აი განსხვავება, ვერ გაიგო ვერაფრით. და იმის გამო, რომ არ არიან კარგ განწყობაში და ურთიერთობაში ელექტრონიკასთან, ენას ვეღარ სწავლობს, ამ გადასარო პროგრამას რაღაც არსებულს ვეღარ სწავლობს ენას. იგივეა არჩევნებში. ამიტომ უდიდესი მნიშვნელობა აქვს იმას, რაც თქვენ ბძანეთ, რომ იქნება ტრენაჟი, იქნება ადამიანების განსწავლა ამ საქმეში და ისინი ზღელავენ, რომ მოდიან, იცი, ზოგს ხელი უკანკალებს, ზოგი აი ფიქრობს, რომ აი ეს როგორ უნდა გავაკეთო, ცხვენია, ერიდება. ეს იგივე ამბავი, რომ ბანკში რო დაგხვდება ასისტენტი და მანქანასთან რო გეხმარება. აი იგივე როლი აქვს თქვენს მუშაკებს, რომელიც უადვილებს საქმეს ადამიანებს, რომ სწორად მისცეს ხმა. და მაკა, იგივე შეკითხვას დაგისვამ, რამდენად აქტიური ამომრჩეველი ხარ და რა აზრის ხარ არჩევნების ელექტრონული აპარატების გამოყენებით ჩატარებაზე? არათუ აქტიური ამომრჩეველი ვარ, აქტიური გამშუქებელი ვარ მე, რა ვიცი, რაც არსებობს არჩევნები, პირველი არჩევნები რო იყო საქართველოში, იმას ვაშუქებდი, მახსოვს ძალიან გრძელი რიგები იყო, იმასაც ვარ მოსწრებული, როგორ ხდებოდნენ პარტიები ერთმანეთს საარჩევნო ყუთებს, როგორ ტაცევდნენ და იტაცევდნენ და გარბოდნენ, გახსოვთ ალბათ რა ხდებოდა მაშინ. და ჩემი ერთ-ერთი მთავარი შეკითხვა სწორედ ამასთან დაკავშირებით იქნება, რომელიც მინდა რომ დაგისვა თქვენ ამ ახალ ტექნოლოგიებთან დაკავშირებით, რამდენად დაცულია ჩვენი ხმები და რამდენად დაცულია ოპოზიცია. მოდი ესე ვიკითხავ, რა მექანიზმი აქვს თვითონ ოპოზიციას, რომ დაცულად იგრძნოს თავი, რომ გენდოთ? ეხლა გავიხსენე ის, რომ გზაზე ხვდებოდნენ საარჩევნო ყუთებს და იტაცებდნენ, ხო? ეს ხო უნდობლობის გამო იყო და არა იმის გამო, რომ ყაჩაღები იყვნენ? ეხლა პოლიტიკური პარტიები, ან საკუთარ თავში დაუჯერებლობის ბრალი იყო, ეგეც არ თქვა უნდობლო? არა, უნდობლობა, ეს არის უნდობლობა საარჩევნო კომისიის მიმართ, საარჩევნო სისტემის მიმართ. აი
მაგიტომ კითხულობ, რომ ელექტრონული არჩევნები ჩემი გადასახედიდან არის სწორედ ის მეთოდი, რასაც შეიძლება ყველა თითოეული ჩვენგანი ვენდოთ, იმიტომ რომ კონტროლის საშუალებაც გვაქვს, ხო, რამდენადაც ვიცი. მოდით დავიწყოთ პირველ რიგში თქვენ აღნიშნეთ ოპოზიციის ხმები რამდენად დაცული იქნება. საარჩევნო ადმინისტრაციისთვის მნიშვნელობა არ აქვს ოპოზიციის პოზიციის შუისტების თუ იქეთ თუ აქეთ ხმებს. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ ამომრჩეველმა ვისაც მისცა ხმა, ის ხმა იყოს ზედმიწევნით ასახული და ამის პირობას პირდაპირ გაძლევთ აქ ღია ეთერის მეშვეობით, რომ ეს აბსოლუტურად იქნება უზრუნველყოფილი იქიდან გამომდინარე. ბატონო გიორგი, დიდი ბოდიში, თქვენი პირობის გარდა რა მექანიზმია? აი, მივდივარ, ეს პირობა რას ეყრდნობა, ნახეთ, ის რომ გადამზადება იქნება უმაღლესი, ის რომ ჩვენთვის მნიშვნელობა არ აქვს, ვისი ხმა არის? ნებისმიერი ხმა იქნება ზედმიწევნით ასახული და რატომ? დღეს შეიქმნა ისეთი ბიზნეს პროცესი, რომელიც არის მაქსიმალურად გამჭვირვალე, რომელსაც აქვს დღეს ისეთი მექანიზმები, რომელიც იძლევა აუდიტირების, მონიტორინგის, გადამოწმების შესაძლებლობას, რაც თავის მხრივ პირდაპირ პროპორციულად სანდოობაზე, მიმღებლობაზე და ასე შემდეგ მოქმედებს. ამას გარდა არ უნდა დაგვავიწყდეს ის მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ კომისია სამივე დონეზე, ცენტრალური იქნება ეს საალკო თუ საუბნო დონეზე, შედგება 17 წევრისაგან. საიდანაც დღევანდელი მოცემულობის პირობებში ამ 17-დან 8 არის პროფესიული ნიშნით არჩეული წევრი, ხოლო 9 არის შესაბამისი უფლებამოსილი პოლიტიკური პარტიების მიერ დანიშნული. საიდანაც ამ დღევანდელი მოცემულობის პირობებში 1 წარმოადგენს მართვოლ პარტიას, ხოლო 8 დანარჩენ ოპოზიციურ პარტიებს. შესაბამისად, ბუნებრივია, როდესაც საუბრობთ პასუხის ბაზაზე, ადმინისტრირებაზე, ეს არის ერთობლივი თანამონაწილეობითი პროცესი, სადაც ყველას თავისი როლი, ფუნქცია, პასუხისმგებლობა და პროცესი არის მაქსიმალურად ინკლუზიური. შესაბამისად, როდესაც ისრების გაშვერა ხდება ხოლმე მხოლოდ თავმჯდომარეზე, სხვა ხელმძღვანელ პირზე ან კონკრეტულ პერსონალიებზე, კომისიის წევრს ყველას აქვს თავისი ერთი ხმის უფლება, როგორც უბნის დონეზე, ასევე სალქოს დონეზე, ასევე ცენტრალურ დონეზე. შესაბამისად, პირველი, რისი თქმაც მსურს, ის რომ უბნის დონეზე უზრუნველყოფილი არის მაქსიმალური პოლიტიკური წარმომადგენლობა სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების მხრიდან და ცხადი არის ის, რომ ისინი იმთავითვე თანამონაწილენი არიან ამ პროცესის. ამას გარდა კვლავ პროცესში არიან მედია საშუალებების წარმომადგენლები, რომლებიც შესაბამის აკრედიტაციის საფუძველზე დააკვირდებიან კენჭისყრის პროცესს, დამკვირვებელი ორგანიზაციების წარმომადგენლები, პოლიტიკური გაერთიანებების წარმომადგენლები, საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები. პროცესი არის უკიდურესად ღია და გამჭვირვალე და ამას გარდა, როგორც უკვე დასაწყისში აღინიშნა, კვლავ შენარჩუნებული არის მარკირების პროცედურა. აქედან გამომდინარე და ამასთანავე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ყველა იმ საარჩევნო უბანზე, სადაც განთავსებული იქნება ტექნოლოგიური საშუალებები და როგორც უკვე აღნიშნეთ, 80% არის ასეთი მთელი ქვეყნის მასშტაბით, უპირობოდ ყველა საარჩევნო უბნის შედეგი გადაითვლება. აი, არის თუ არა სწორი შედეგი დამოკიდებული ადამიანის წესიერებაზე, რომელიც თვლის. ნახეთ, ამ შემთხვევაში წუხილი, რომელიც სხვადასხვა არჩევნებისას იყო, მდგომარეობდა იმაში, რომ კომისიას რამდენად ვალიდურად, ბათილად ან ნამდვილად მიეჩნია კონკრეტული საარჩევნო ბიულეტენი. მინდა გითხრათ, რომ მას შემდეგ, რაც ტექნოლოგიების შესახებ გადაწყვეტილება იქნა მიღებული, კანონმდებელმა ეს საკითხიც გაითვალისწინა, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ერთადერთი დისკრეცია კომისიის კონკრეტულ ბიულეტენთან მიმართებაში იმჟელოს და მიიჩნიოს ნამდვილად თუ ბათილად, არის ისეთი საგამონაკლისო შემთხვევები, როდესაც მაგალითად ამომრჩეველს არ სურდა თავისი ნების რომელიმე სუბიექტის სასარგებლო დაფიქსირება, არის რაღაც გადახაზვის შემთხვევა, აპარატმა ეს ჩათვალა ნამდვილ ხმად და ამ დროს რეალურად იკითხება ბიულეტენზე, რომ ეს არ არის ნება, არამედ ეს არის უგულებელყოფა ან რაღაც უარყოფა იქ მოცემული კანდიდატების. აქედან გამომდინარე, ასეთ შემთხვევაში შეიძლება იყოს ეს მცირედი სხვაობა, რომელიც პირდაპირ შემიძლია ბატონო უგზარ გითხრათ, რომ განვლილი 8 არჩევნების, განვლილი 8 პილოტის ფარგლებში, სადაც დაახლოებით 120,000-ზე მეტმა ამომრჩეველმა მიიღო მონაწილეობა, ასეთი შემთხვევა იყო ძალიან მინიმალური, 0.0 რაღაც მცირედი პროცენტი, სხვაობა აპარატის მიერ
დათვლილ ხმებსა და ხელით დათვლილ ხმებს შორის. ბესო ძალიან გამოცდილი ჟურნალისტია, პრესისტა, სხვათა შორის ძალიან მწვავე ზოგ შემთხვევაში. ბესო, აი შენი აზრით, ხა რასაც ისმენ შენთვის, რამდენად სანდოა, რამდენად დამაჯერებელია და რამდენად აი მისაღებია ახალ მეთოდზე გადასვლა. მოგესალმებით ყველას. მე მაინტერესებს პირველ რიგში საზღვარგარეთ ემიგრანტებთან მიმართებაში მცხოვრები ქართველების რა ფორმით მიიღებენ მონაწილეობას, იმიტომ რომ ამაზე არის დიდი აჟიოტაჟი ამყარ, ვთქვათ, მიიღონ ელექტრონულად მონაწილეობა, თუმცა ესეც ამის დეფინიციაც რო გავაკეთოთ, რას ნიშნავს ელექტრონული ხმის მიცემა და რა ონლაინ ხმის მიცემა, ხო? იმიტომ რომ ზოგი ამბობს ონლაინ ხმის მიცემას, ზოგი ელექტრონულ ხმის მიცემას. პირველ რიგში უნდა აღვნიშნო ის, რომ ტექნოლოგიური ინტერვენციის შესახებ საკანონმდებლო ორგანოში გადაწყვეტილება, რომელიც დღეს ახსრულებასაც ჩვენ ახორციელებთ და ეს იყო ერთ-ერთი იმ საკითხთაგანი, რომელსაც მრავალპარტიული მხარდაჭერა ჰქონდა, იყო შეთანხმება იმის თაობაზე, რომ ქვეყნის შიგნით ინტერნეტის გამოყენებას არ ქონოდა ადგილი. შესაბამისად, ბუნებრივია, კონტროვერსული არის აბსოლუტურად, რომ თუ ქვეყნის შიგნით, ერთი ქვეყნის შიგნით შეუძლებელი არის შესაბამის კიბერსაფრთხეების თავიდან აცილება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, სხვადასხვა საფრთხეები, რომელიც ამას უკავშირდება, როგორ შეიძლება ეს 38 ქვეყანაში, თქვათ, ტრადიციულად, სადაც უცხოეთში იქმნებოდა საარჩევნო უბნები, იქ იყოს შესაძლებელი, ხო? Ну, რა თქმა უნდა, ერთი ნაწილი არის, რომ ეს არის საკანონმდებლო მოწესრიგების ნაწილი, მაგრამ ჩვენ უფრო ტექნიკური კუთხით უყურებთ, ადმინისტრირების ახსრულების კუთხით უყურებთ და ასევე მინდა გითხრათ, რომ თუ მაგალითად საერთაშორისო სტანდარტი ითვალისწინებს, რომ ტექნოლოგიების გამოყენებამდე მისი პილოტირება, ადაპტირება ადგილობრივად კონკრეტულ ქვეყანასთან მიმართებაში განხორციელდეს, ბუნებრივია ამას ითვალისწინებს ასევე ინტერნეტით ხმის მიცემის გამოყენების შემთხვევები, ხო? მას შეიძლება პილოტირება, ტესტირება, შესაბამისი საფრთხეების შესწავლა, ანალიზი და ასე შემდეგ, რაც ბუნებრივი არჩევნების წელს თვითონ ახსრულების კუთხით თაც შესაძლო ამ ყველაფერმა გარკვეული პრობლემები შექმნას. თუმცა ჩვენს თანამემამულეებს უცხოეთში მყოფებს, რა თქმა უნდა, არჩევნებში მონაწილეობის შესაძლებლობა ექნებათ იმ საარჩევნო უბნებზე, იმ დიპლომატიურ წარმომადგენლობებში, სადაც შესაბამისი უწყების მიერ მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე შევქმნით საარჩევნო უბნებს, მიუხედავად იმისა, იმყოფებიან თუ არა საკონსულო აღრიცხვაზე და არა საკონსულო აღრიცხვაზე მყოფ პირებს, მათ შემდეგ, რაც საარჩევნო უბანი შეიქმნება, მათ ექნებათ, რა თქმა უნდა, შესაძლებლობა მიმართონ შესაბამის დიპლომატიურ წარმომადგენლობაში შექმნილ საარჩევნო უბნებს და მოითხოვონ საარჩევნო რეგისტრაცია, რის შემდგომაც, რა თქმა უნდა, მათ ექნებათ არჩევნებში მონაწილეობის შესაძლებლობა. ბატონი ირაკლი იადონიძე, საარჩევნო სამართლის ლექტორი, ბრძანდება. თქვენი აზრით, რა არის, როგორი ამ ელექტრონული არჩევნების მომავალი ჩვენი ქვეყნისთვის, საქართველოსთვის? თქვენ როგორ გესახება? ამ საკითხს განვამცხობ როგორც ლექტორი და რატომ? იმიტომ რომ მე მაქვს ისეთ ადამიანებთან შეხება, სტუდენტებთან, რომლებიც მომავალი ან ახალი ამომრჩევლები არიან და დაახლოებით 3 წელია უკვე ახალი ტექნოლოგიებს კითხულობთ ლექციებს, გავდივართ სტუდენტებთან და მე ვხედავ ძალიან დადებით ტენდენციას. იქიდან გამომდინარე, რომ სტუდენტები არიან მომავლის ადამიანები და შესაბამისად მათ ტექნოლოგიებთან ცდომა ძალიან ახარებთ და მოტივირებულები არიან იმისთვის, რომ მივიდნენ და განსაკუთრებით ამ ახალი, აი ეს რო ისმით ხუში, რომ ახალი ტექნოლოგიებით ჩატარდება არჩევნები, მივიდნენ და მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა. დიდი მადლობა. ანი, პირველი არჩევნებია შენთვის 26 ოქტომბერს და პირველად მოგიწია, პირდაპირ მოგიწია მოკლედ ამ ახალ ტექნოლოგიური მეთოდით მიცემა, ხმის მიცემა. ხო, რამდენი პასუხისმგებლობით ეკიდები ამ საკითხს? და კითხავ აუცილებლად, მიდიხარ თუ არა არჩევნებზე? დიახ, წელს ვაპირებ, რომ მივიდე და დავაფიქსირო ჩემი ხმა, რადგან ეს არის ძალიან დიდი მოლოდინი ჩემთვის. არა მარტო იმიტომ, რომ პირველად მივდივარ, არამედ გვაქვს ახალი რეფორმა, ელექტრონული არჩევნები და ესეც ქმნის რაღაც მოლოდინს ჩემგან. თავაზობთ ყველას, რომ თეორია უკვე პრაქტიკაშიც გადავიტანოთ და ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს, როგორ მოხდება ეს პროცესი. ჩვენ ყველას გვაქვს წამოღებული ID ბარათი, თქვენი წარმომადგენელი ალბათ გამოგზანდება, მაკა იქნება დამკვირვებელი და შეგვიძლია მაკა დააკვირდი. მთელი პროცესი ვაჩვენოთ. მოკლედ, მაყურებელს მინდა უთხრა, რომ პრაიმ შოუში არჩევნები.
მობძანდით პირველ რიგში ამომრჩეველი, როცა მოდის არჩევნო უბანზე, უნდა გაიაროს რეგისტრაცია, ამ შემთხვევაში ელექტრონული რეგისტრაცია პირადობის მოწმობით. სადაც მოხდება ამომრჩევლის იდენტიფიცირება, ზუსტად ერთი ჩამოსმით ძალიან მალე ამოდის. მოხდა, გამოჩნდა რომ როგორ იქნება ამომრჩევლის დასტურებს ეს კონფერენცია? ნამდვილად მეორე. რაღაც ძალიან სენატორის იმ ძალიან გიხდება ირაკლი ამომრჩევლის კონგრესმენის შემოხაზე, რომ მიხვალ. ესე მივიღეთ. ვით არის ამას მე ვიტოვე? ხელს აწერთ. აჰა, და აქ ამაზე? დია. ბატონო. ირაკლი აწერს ქვითარს ხელს, რომელიც ამოიბეჭდა ახლა ვერიფიკაციის აპარატიდან, რაც ნიშნავს იმას, რომ ის ადასტურებს არჩევნებში მონაწილეობას. ეს ქვითარი ხვდება მერე რეგისტრატორის მაგიდაზე განთავსებულ დალუქულ ყუთში და მას შემდეგ გადაეცემა ბიულეტენი და ასევე ჩარჩო ფორმა. ირაკლი ახლა უნდა წაბძანდეს ფარული კენჭისყრის კაბინაში და მისთვის სასურველ კანდიდატს უნდა მისცეს ხმა. ჩვენ შემთხვევაში ბიულეტენზე დატანილი გვაქვს საქართველოს რომელ რეგიონში იმოგზაურებთ და ჩამოთვლილია რეგიონები. თუმცა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, რასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება, არის ის, რომ რეგისტრატორი ამომრჩეველს მას შემდეგ, რაც გაივლის ის ელექტრონულ რეგისტრაციას, გადასცემს ბიულეტენს. ბიულეტენზე არის საცდელი წრე გასაფერადებ. რეგისტრატორი არც ერთ ამომრჩევლს ისე არ გადაამისამართებს ფარული კენჭისყრის კაბინაში, თუ არ გააფერადებინებს საცდელ წრეს. აი აქ ბიულეტენის ზედა ნაწილში არის ეს საცდელი წრე, იქვე რეგისტრატორის მაგიდასთან მოხდება გაფერადება და ეტყვის, რომ სწორედ ამ მეთოდით უნდა მოხდეს კანდიდატის არჩევა და მისთვის სასურველი, ასე ვთქვათ, კანდიდატის წინ. ანუ რეპეტიციას გავდივარ. დიახ, რეპეტიციას გავდივარ, გაფერადებაში გავივლით რეპეტიციას. მობძანდებით ახლა ხმის მიცემის აპარატთან ამოაბრუნებთ. დიახ, და ზუსტად ეს ჭრილთან შეაცურებთ, ახლოს მიიტანთ. და დაიკავებთ ჩარჩო ფორმას ხელში. დიახ. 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 ხოლოდ ფურცელი უნდა იყოს. დიახ, ხოლოდ ფურცელი შედის. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი თავად ეკრანზე გამოშული ჩანაწერი, რომ თქვენი ბიულეტენი მუშავდება. ვთქვათ, დაიცადოთ ზუსტად ორი წამი, ხმაც გაიგეთ, რომ ბიულეტენი მოთავს და თქვენი ხმა მიღებულია, მას შემდეგ თქვენ ხართ თავისუფალი და მიდიხართ სახლში. ვირჩევთ საქართველოს რომელ რეგიონში ვიმოგზაურებთ? კი ბატონო, მანამდე რეგისტრაცია გაიარეთ და შემდეგ გადმოგცემ ჩვენ ბიულეტენს. მე ვიცი შენ რასაც როგორ გავდივარ. ადობის დოკუმენტი მაქვს დაკარგული და არ აღვადგინენ. მაქვს ესა პასპორტი და მიშველეთ. აი ვიღაცა მოვიდა პასპორტით. შეგიძლიათ რომ დიახ, ამორჩეულ შეუძლია საარჩევნო უბანზე ხმა მისცეს და მიიღოს მონაწილეობა კენჭისყრაში როგორც საქართველოს მოქალაქის პასპორტით, ასევე ID ბარათით. ამ შემთხვევაში ჩვენი ელექტრონული აპარატში ხდება ხელი ჩეყვანა ქავდონინოს პირადი მონაწილეობა. ა ბატონო, ამობანათე. ე? აი მოვედი არჩევნებზე. გავატარებთ ახლა ანრის პირადობის დამადასტურებელ მოწმობას. დიახ. დაფიქსირდა პირველი დარღვევა. რაღაც ხდება. დარღვევა არ არის. ახლა ჩვენი ვერიფიკაციის აპარატის ეკრანზე შეგიძლიათ მიხვიდეთ კაპტონმა და წაიკითხოთ, აქ წერია რომ აღნიშნული ამომრჩეველი ამომრჩევლის პირადი ნომერი არ არის რეგისტრირებული. დიახ. ანუ ეს როგორ მოხდა ეს შემთხვევაში? ბაზაში არ ხარ. თქვენ იცით რომ საქართველოს საარჩევნო კანონმდებლობის თანახმად ამომრჩევლები არჩევნებში მონაწილეობას იღებენ რეგისტრაციის ადგილის მიხედვით.
აუცილებელი ამორჩეველი იყოს რეგისტრირებული იმ კონკრეტულ უბანზე, სადაც მიდის ხმის მისაცემად. ანუ ჩემთან როგორ მოხდა ეს? თქვენ არ ხართ ამ სიაში ამორჩევლის? რატო? დაპროტესტებ. ძალიან ბევრი ვისაუბრეთ იმაზე, რომ საარჩევნო ადმინისტრაცია ძალიან დიდ ძალისხმევას იმაში, რომ ძალიან მაღალ პროფესიულ დონეზე საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად ჩაატაროს არჩევნები, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ამომრჩევლის როლი და ამომრჩევლის პასუხისგება. თქვენ ახლა მე არ გამიცდით პასუხი, რატომ არ ვარ ნებას? ყველა ამომრჩეველი ვალდებულია რომ არჩევნებამდე რაღაცა პერიოდით ადრე და ჩვენ ძალიან ხშირად ვაკეთებთ ხოლმე ამოწოდებას, გადაამოწმოს საკუთარი თავი ამომრჩეველთა ერთიან სიაში. და იმ შემთხვევაში თუ მოხდება ისე რომ თქვენ ამ კონკრეტულ მისამაძე ხართ რეგისტრირებული და არ ხართ ამომრჩეველთა ერთიან სიაში, შეგიძლიათ რომ მიხვიდეთ საოლქოან საუბნო საარჩევნო კომისიაში და მოითხოვოთ რეგისტრაცია. ანრი ცოტა უკმაყოფილო დაგვრჩა არჩევნებში ამ კონკრეტულ უბანზე ვერ მონაწილეობით, ეს არის ზუსტად ის პრევენციული მექანიზმი, რომ აპარატი არ მისცემს შესაძლებლობას სხვა ეპირს, რომელიც არ არის იმ კონკრეტული საარჩევნო უბნის ამომრჩეველი და ამასთანავე იგივე შეტყობინებას ხმოვალ სიგნალს გამოსცემს ისეთ შემთხვევაში, თუ ხელმეორედ მისვლის შემთხვევა დაფიქსირდება. თუმცა მიუხედავად ამისა, მნიშვნელოვანია ის, რომ უბნებზე იქნება პლანშეტური საშუალებები, სადაც იქნება ჩატვირთული ერთიანი სია და ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ გადავამოწმოთ რომელ საარჩევნო უბანზე იმყოფებით რეგისტრირებული, მიგეთითებათ ეს და რა თქმა უნდა გექნებათ არჩევნებში მონაწილეობის შესაძლებლობა. შედეგები გამოვაშვა. შედეგები გვამცნო. მაგასთან როგორ დამკვირვებელმა აი ქვითარი იბეჭდება და ეხლა შედეგებს გვამცნობს კომისია. ამოვიდა შედეგები, რომელიც შეგვიძლია რომ მაყურებელსაც გამოვანდოთ, ესე იგი ხმები გადანაწილდა ასე, რომ კახეთმა მიიღო ერთი ხმა, უკვე ვიცით ვინც მისცა კახეთმა. და გაიყო ორ-ორი ხმა გურიასა და აჭარას შორის. მეორე ტურში ჩემი ხმა იქნება გადამწყვეტი, მაგრამ სანამ მე მოვიფიქრებ რომელ რეგიონს მივცემ ხმას. მოგეშამეთ. მე გიო ვარ. დღეს მოვედი ბაიტის ბუბუში ინტერვიუში. შავჭერ ბაიტისთან იგივე ანა კდიაშვილთან. მოგესალმები გიო, გამარჯობა. ანა, გაიხსენე როგორ იქნა ბაიტის ბუბუს გმირები? 1992 წლიდან უკვე შეიქმნა ბასტი ბუბუ. თვითონ გმირებს რაც შეეხება ბასტის და ბუბუს, შენ გუდაგუდას მოთვლი ნანახი გაქვს? ხო და ძალიან საყვარელია, ხო და მე თანხმები. ძალიან მიყვარს მე ეს მულტფილმი სხვადასხვაშორის და აი მაგ გმირების სიყვარულით და ეგეთი თბილები რო იყვნენ, ამიტომ გადავწყვიტეთ შეგვექმნა ბასტი და ბუბუს თოჯინები. და ქალბატონმა ირინა ბარანოვა შექმნა ეს ორი საყვარელი თოჯინა, ბასტიც და ბუბუც. რამდენი წერია რას ახმიონებთ ბასტის? უი, ეგ ძალიან დიდი ხანია. მე ვიყავი თეატრალური ინსტიტუტის მესამე კურსის სტუდენტი, როცა მოიყვანეს ბასტი ჩვენთან ინსტიტუტში. ჩვენ გქონდა მეტყველების ლექცია და მოვიდა მიშა ბუკია და ნინო გოგაძე ბასტი ბუბუს რეჟისორები. და მოიყვანეს ბასტიკო. ხო და ესე წრიულად ვიჭექით ბავშვები და ყოველას ვისაც რა შეეძლო, უნდა გაეხმოვანებინა ბასტი. ხო და ვფიქრობდი, ეხა ჩემი დრო მოდის, ჩემი დრო მოდის და რა ვქნა, რა უყვა ბასტის როგორ ავალაპარაკოთქო. ხო და მანანა, იცი ქართული ფილმი? კი. ხო და აი ზუსტად მანანა სიმღერა ვამღერე ბასტიკოს. ხო და მეორე დღეს დამიბარეს ტელევიზიაში მთელი ჯგუფი. და ისევ შემეკითხეს, თქვენო ანახართო კი ანა ვარ მეთქი? მგონია თქვენო გუშინ თოჯინა ამღერეთო და შეგიძლიათ იგივე რო გაიმეოროთო და როგორ არ შემიძლია მეთქი და იქაც იგივე ვამღერე ბასტის და მოკლედ ასე მითხეს დამტკიცებული ხართ ბასტის როლზეო. გაიხსენეთ? ბუბუს როლი შესრულებელი თემო კალადაძე. თემო იყო ძალიან თბილი და მოსიყვარული ადამიანი. ძალიან უყვარდა ბავშვები, ბავშვებიც აი ძალიან გიჟდებოდნენ თემოზე, იმიტომ რომ არ არსებობდა ბავშვებთან როცა მოვიდოდა. ეხერხებოდა სხვათაშორის ჟანგლიორობა. სუ ბურთები ეყარა ხოლმე ჯიპეში, ხანამ ბურთებით ეთამაშებოდა ბავშვებს, ხან ცხვირზე გაეკეთებდა და რა ყველანაირად ართობდა რა და იყო ძალიან კარგი მსახიობი. ანა, დაპარაკები ბაჭის ხმაზე? აუცილებლად. გიო, იცი რა,
ისე გამეხარდა შენი მოსვლა ჩვენთან. ისე გამეხარდა. ერთი სული მქონდა როდის გაგიცნობდი. ძალიან მიხარია შენთან სტუმრობა. კიდე მინდა რომ ხშირად გვესტუმრო და ვითანამშრომლოთ. ძალიან მიყვარხარ. კაცნი ბევრს შენი ბასტიკო. და ეხა თქვენ დამი დიდი პატივისცემის და სიყვარულის ნიშნად გიმღერებ თუ როგორ გავხდი ბასტი. გიმღერო? მიყვარს თომა თამაში, თამაში. ყველაფერზე ძალიან, ძალიან. მოშაწყენად მითხარით. აბას ადამიანია, დელი დელი დელასადა. ჩიტებს ვიუ ალერშებ. ჭიკ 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 მეცხალო. ბასტიკო ვარ იწოდეთ. სხვებში არ შეგეცვალოთ. ახლანდის. მე უთხრა პრაიგ შოუშ. ეს იყო შემთვის საყვარელი რანაჟი. ბასტი, ანა კაჯიაშვილი და უთხრა პრაიგ შოუშ. მომოვარ შეხვედრამდე. ახლანდის. კაიკო. აი ჩვენი პარტნიორის კრედო ბანკის შესახებ მისი მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი მეგი გურგენიძე მოგვიყვება. მოგესალმებით მეგი. მოგესალმებით. მოგიხსენებათ, კრედო ბანკი მომხმარებლებს საბანკო პროდუქტებსა და სერვისებზე მუდმივად სთავაზობს ინდივიდუალურად მათ საჭიროებებზე მორგებულ პროდუქტებს თუ სერვისებს. კომპანიას რა თქმა უნდა არც ჩვენი ძვირფასი ემიგრანტები ავიწყდება და მათთვის ემიგრაციიდან საქართველოში საბანკო პროდუქტების მომხმარების პროცესებს მუდმივად ამარტივებს და ხელმისაწვდომს ხდის. ამჯერად მინდა გაგაცნოთ ვიდეო ბანკინგის სერვისი, რომლის დახმარებითაც მსოფლიოს ნებისმიერი ქვეყნიდან შესაძლებელია ვირტუალურად ეწიოთ კრედო ბანკის სერვის ცენტრს და მიიღოთ სრული საბანკო მომსახურება დისტანციურად. გახსნათ ანგარიში, განათავსოთ მასზე თანხა, რომელსაც უმარტივესად განკარგავთ მობაილ ბანკის საშუალებით. გადარიცხოთ თანხები, შექმნათ მაღალსარგებლიანი ანაბარი, შეიძინოთ უძრავი ქონება და მრავალი სხვა. ასე რომ ნუ გადადევთ, ჩანიშნეთ თქვენთვის მოსახერხებელ დროს ვიდეოზარი ბანკირთან ვებგვერდზე ვიდეო ბანკინგ კრედო ჯი და მიიღეთ სრულფასოვანი მომსახურება თქვენი საჭიროებების დასაკმაყოფილებლად. დიდი მადლობა მეგი. მომავალ ოთხშაბათამდე გემშვიდობებით. ეს იყო პრაიმ შოუ.